No, ძირითადად ძველი რაც იყო უნდა აღდგეს ის გესი იყო მაგალითად პარკში ძველი თუ აღდგება კაი იქნება ალბათ და პარკს მეემსახურება ალბათ განათები და ყველაფერი და შეიძლება ეს ფასები აღარ იყოს და იყოს ჩვეულებრივად შესრულება ძალიან ძვირი გადასახადი აქვს აქ როცა შემოდიან ნუ ტურისტებისთვის კიდე ხო მაგრამ ფართველებზე უფასო უნდა იყოს და არამხოლოდ ბორჯომებზე ჩამოსული ვარ ახლა აქ და მეც თამთვალიერებელი ვარ დიდი ხანი არა რაც აქ მიყოფები და რო დავათვალიერებ მე რე თუ კიდე შევხვდებით გადმოგცემთ შემაცრს სუდი არაფერი არ ხვდება მაგრამ ბევრი რამე კიდე უკეთესი შეიძლება იყოს რა შეიძლება გაკეთდეს გალამაზდეს უფრო კიდე შეიძლება და ეგ არის სხვა რა უფრო მეტად მინდა რომ იყოს ტურისტი ცავზე და მეტად გალამაზებული და ადამიანებისთვის ხელმისაწვდომი ფასი ეძვირებათ ის გადასახადი რაც არის შემოსასვლელში გასამომონტებელი ერთი არის რაც აუცილებლად ბასეინი უნდა გარემონტდეს ეს უეჭველი და პლუს დავამატებდი ანუ რამე კლუბისავით ანუ არის რამოდენიმე ბარისავით მაგრამ ერთი კლუბი აგრია უეჭველი პლუს კიდე ანუ დანგრეული შენობებიც არის გასაკეთებელი არის ბევრი ანუ ბევრი რამის დამატება შეიძლება ბევრი სტარტაპის გახსნა შეიძლება და რავი კაი იდეა არის პარკისთვის ახალი ინოვაციების გაკეთება მე მგონი რომ ფაშმა შეამჩნიო ცოტა მიყვეს დამსვენებელი მიზიდონ ხალხს საერთოდ. ისე кай ხანია პარკში არ ყოფილვარ და ამიტომ ვერ გეტყვით რა. პარკში ისეთი იმდენი დრო არ ამას არ ყოფილვარ დიდი ხანია. კი, თუ ყველაფერი შესაძლებელია, მაგრამ შეკლია. აი მაგალითად რა არის შესაძლებელი? ბასეინი უფრო ჯობია რომ მიიძიდოს ტურისტები.